Informații saime dotcaro. Qualaze aktualuri da saintereso politikuri da sazogadoebrevi sakitkhebi. Musazrebebisa da prognozebis argumentirebuli da pasuxisgebliani gaziareba. Chuemsamt kitkhobs da mvjelobt gadatsqotilebebis mimgheb politikuri pasuxisgeblobis mkone pirvel pirebtan ertad. Radio Imedis etershia Qviris intervju. Khatia Moistrafishvilitan ertad. Მოგესალმებით, ეთერშია კვირის ინტერვიუ, ხატია მოისტრაფაშვილთან ერთად და ჩვენ საუბრობთ კვირის აქტუალურ თემებზე, თუმცა თემა, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, ცდება როგორც კვირის, ასევე ყველანაირი დროით განზომილება. საქართველომ გუშინ მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, როგორც უკვე შეფასდა ეს გადაწყვეტილება, აღდგა ისტორიული სამართლიანობა საქართველოსთვის. დღეს თემაზე სასაუბროთ კვირის ინტერვიუს სტუმარი გახლავთ პოეტი დავით მაღრაძე. მოგესალმებით, ბატონ დავით. Madloba gadatsemashi monatsileobistvis. Madloba da gilotsavt. Didi madloba vulotsav qoelas, vints akhla guismens da kvens smenel tken, da, kartul sazogadobes da kartul khals vulotsav am zalyan mishnelovan gamardjobas eurointegratsiis gzaze. Zogadats sakhasupobrobis gamitsarebis gzaze. Dekh. Baton David, შემთხვევითი არ არის ის, რომ დღეს თქვენ ბრძანდებით ჩვენი სტუმარი, ვინაიდან მოვლენა მართლაც განსაკუთრებული მნიშვნელობისაა საქართველოს ისტორიისათვის. ჩვენ გვინდა, რომ ცოტა ფართოსურათში განვიხილოთ და შევაფასოთ მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს ისტორიისთვის, რა განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ამ ფაქტს, იმის გათვალისწინებით, რომ ამ გზაზე საქართველოს სვლა არ დაუწყია არც უკანასკნელი წლების განმავლობაში, თუმცა ცალსახად უნდა აღინიშნოს, რომ უკანასკნელ წლებში გაკეთდა ყველაფერი საქართველოს მთავრობის, ასევე ხალხის დამსახურებით, რომ აქამდე მისულიყავით, არ დაწყებულა ეს ბრძოლა არც მეოცე საუკუნის დასასრულს, როცა გაჟღერდა ქართველი ხალხისთვის ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ემოციური ფრაზა: მე ვარ ქართველი, მაშასანდამი მე ვარ ევროპელი. არც მეოცე საუკუნის დასაწყისში, როცა განსაკუთრებული მოღვაწეები ჩავიდნენ ევროპაში და საქართველოსთვის დაიწყეს ბრძოლა, არც უფრო ადრე სულხან-ს აბას გულისხმობდა, არც იმაზე ადრე. საქართველოს ისტორია ინახავს უამრავ მოვლენას ამის დამადასტურებელს. აქედან გამომდინარე, მინდა გთხოვოთ ფართო სურათში შევაფასოთ, რა ისტორიული მნიშვნელობის მოვლენის მოწვენი გავხდით ჩვენ, ჩვენი თაობა საბედნიეროდ. დიდი მადლობა ხომ მოპატიჟებისთვის თქვენს ეთერში. პირველ ყოვლისა, რა მინდა ვთქვა, იცით, თვითონ ფაქტი ის, რომ მე ხარ სახლიდან გერჩევი, სახლიდან და მანქანამ ვერ მოაღწია ჩემამდე საცობის გამო და ეს საცობი გამოწვეულია იმ სიხარულით, რომელიც ქართველ ხალხში გაჩნდა. ეს არის არაჩვეულებრივი, პირველად გამოჩნდა საცობის მაგ პაპირის ემოცია დაგებითი. ყოველთვის უარყოფითი აქ ადამიანს ლოგიკურად საცობის უარ დამოკიდებულება და ეხა მაქ პოზიტიური დამოკიდებულება, იმიტომ რომ ეს საცობი გამოწვეულია ხალხის სიხარულით და ხალხის გავიზიარებ თქვენ სიხარულს. მე ესე არ ვფიქრობდი, გული დამწყდა რომ არ ახარ სტუდიაში, მაგრამ ეხლა ასე შევხედავ მეც ამ ფაქტს. და ესე ძალიან კარგია, ამ შემთხვევაში ძალიან მიხარია რომ ვერ მოვაქცევ სტუდიამდე. ეს ხო, ეს რაც ემოცია არის ნამდვილად ისეთი და მისასალმებელი და ნამდვილად სრფელი ემოცია და ეს სიწრფელე მოდის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საუკუნეების სიღრმიდან. ეს სწრაფვა, ქართული საზოგადოების სწრაფვა ევროპული ინტეგრაციის მისაღწევად და დღეს რაღაცა ძალიან თვალსაჩინო და ხელშესახები გახდა უშინდელი გადაწყვეტილების წყალობით. თვითონ მე ესე ვფიქრობ, რადგან ისტორიულ ფართო სურათში გნებავთ, რომ ვეცადოთ, რომ დავხატოთ ფართო სურათი ისტორიული, მე ამას ვატიკანში მქონდა პატივი გამო, მე თქვა სიტყვით მიმემართამ საზოგადოებისთვის, სადაც ივერიის ღვთისმშობლის მოზაიკური სტელა დაიდგა ვატიკანის სახელმწიფო ტერიტორიაზე და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სიმბოლოს მატარებელიც ამავე დროს და პატივი, რა თქმა უნდა, ვატიკანის სახელმწიფოსთან გამოხატული ქართული სახელმწიფოსა და ქართული კულტურის მიმართ. და იქ აღნიშნე, რომ თვითონ ეს ევროპული რენესანსი, რომელიც ჩაისახა
antikuri kulturisa da kristianuli zneobrevi sapudlebis harmoniashi rats ganakhortsela mere medicebis iniciativit medicebis khelshetsobit florenciashi villa medicisi rodesat marcelio ficino sam generalure moazronis da teologis iniciativit rodesat sheikna florencis platonuri akademia der ეს იყო განზრახვა ანტიკური კულტურის და ქრისტიანული ზნეობრივი საფუძვლების ჰარმონიზაციის. აი ეს იყო განზრახვა ფლორენციის პლატონური აკადემიის. რომელსაც შემდეგ მოყვა ჩემის აზრით ალბათ კაცობრიობას რომ გამოადგება სახელმძღვანელო ჯოვანი პიკო დე ლა მირანდოლას ტრაქტატი ღირსების შესახებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას ქრონოლოგიურად, არა ქართული ტრაბახით, არამედ უბრალოდ ფაქტობრივ მასალაზე დაყრდნობით, ქრონოლოგიურად წინ უსწრებდა გელათის აკადემიის შექმნა. სადაც დავით აღმაშენებლის მემატიანე პირდაპირ წეს, რომ გელათი ჩაფიქრებული იყო სხვა და ათენად და მეორე იერუსალიმად. აი ათენისა და იერუსალიმის ჰარმონიზაციის განზრახვა მე-12 საუკუნეში გაჩნდა საქართველოში და ამან განაპირობა ქართული კულტურის ოქროს ხანა მე-12 რომელიც დაგვირგვინდა ვეფხის ტყაოსნით ქართული შედევრით და რა თქმა უნდა ევროპაში შემდეგ უზარმაზარ სივრცეს მიაღწია ამ ჰარმონიამ რომელიც ევროპულ რენესანსში გამოიხატა ეს იყო ადრეული რენესანსი რენესანსი მაღალი რენესანსი cu clasicizmi da baroko შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კათობრიობ შეუქმნა დიდი მშენიერება რაც შექმნა ევროპა. მე ამ ეს საფო არნელდებოდა არა დროს განზრახვაზე მოგახსენეთ ეს იყო სამი საუკუნის წინ სულხან საბას მოგზაურობა თუ ეს იყო მე-19 საუკუნის დასაწყისში სოლომონ დოდაშვილის სიტყვები რომ უწოდეს ევროპამ რომ მისი წინაპარი ჩვენ ცოცხლობს და იცავს. უნდა უწოდეს. უნდა უწოდეს აუცილებლად. ეს იყო ის რომ მე ილია ჭავჭავაძე იტყვის რომ ჩვენ დროშა დოდაშვილისგან გვერგო. დიახ. ეს დროშა გადადის როგორც არის ეს ტაფეტა თაობებს შორის აი ეს მოვიდა დღემდე. დღეს კი პატრიოტი ხდა ჩვენ ხელისუფლებას და არამხოლოდ პატრიოტი არამედ თავისი ძალის ხმევა ძალიან დიდი ჩადო ამ საქმეში რომ ამდენი თაობის განზრახვა აღსრულებულიყო ეს იყო მუდამ არჩევანი იყო ევროპისკენ ერეკლეს არჩევანის დღეს რო ზოგიერთი რანაირად აფასებს და ზოგი რანაირად ჩემის ღრმართმენით ეს იყო ევროპული არჩევანი ვინაიდან იმ სამ კუთხეში რომელსიც მოემწყდია საქართველო ეს იყო სპარსეთის იმპერია ეს იყო ოსმალეთის იმპერია და ეს იყო რუსეთის იმპერია აი ამ სამ კუთხეში ერეკლეს არჩევანის განაპირობა ქრისტიანობა კულტურა კი ბატონო და ევროპა ჩანდა პეტერბურგიდან უკვე გაჭრილი იყო ფანჯარა პეტრეს მიერ ფანჯარა ევროპაში პეტრე იმპერატორ პეტრეს რუსეთის იმპერატორ პეტრეს გულისმო პეტრე დედაცოდებულს და 1724 წელს უკვე პეტერბურგში მეცნიერებათა აკადემია არსდება აქ უნივერსიტეტი არსდება და აქედან ჩანს ევროპა სპარსეთის იმპერიიდან მაშინდელიდან განსაკუთრებით და ოსმალეთის იმპერიიდან არ ჩანდა ევროპა თუმცა დღეს დღევანდელი თურქეთი ყოფილი ოსმალეთის იმპერია დღეს ნატოს წევრია და ევროკავშირის კანდიდატიც არის, მაგრამ მაშინ არ ჩანდა ოსმალეთის იმპერიიდან ევროპა. ერეკლეს გადაწყვეტილება განაპირობა ქრისტიანობა კულტურა ჩვენი კულტურის ქსოვილმა, მსოფლმხედველობამ, განზრახვის სიდიადემ რა დევს ქრისტიანულ კულტურაში. სისადავის სიდიადე თუ გნებოთ. ეს იყო განმაპირობებელი, მაგრამ დღეს სხვა რეალობაა. თუ იმ სამკუთხედში რუსეთი იყო ერთადერთი კულტურული მოკავშირე. თუმცა გზა იყო ევროპისკენ იმ სამკუთხედში. იყო ევროპისკენ და ეს იყო გადამწყვეტი რამაც ითამაშა როლი. დღეს სხვა რეალობაა. დღეს შენი მოკავშირე არის საფრანგეთი, შენი მოკავშირეა ესპანეთი. აი ქრისტიანულ კულტურას გულისხმობს. ეხლა როდესაც ამბობენ რომ დღევანდელი დღეს ბევრი რამ მისაღებია, ბევრი რამ მიუღებელია ზოგისთვის ევროპაში
ეს ბუნებრივია ევროპელისთვისაც ასეა და საერთოდ ადამიანისთვის ასეა ყველაფერი მისაღები არასდროს არ არის მაგრამ დღევანდელი რასაც მეინსტრიმს ეძახიან და თქვა ევროპული ცივილიზაცია შეიძლება უარ ემთხოვა ერთმანეთს მაგრამ კულტურის განზრახვა მსოფლმხედველობა იდეა და ცხოვრების წესი ეს უცვლელია რჩება მარადიულია ეს შეიძლება რაღაცა ტენდენცია შემოვიდეს მოდაში შეიძლება გავიდეს მოდიდან მაგრამ კულტურა ის არის მარადიული ფასეულობები რჩება რომელიც და პოდიუმის ბილიკზე არ დადის დიახ ის უფრო მეტია ვიდრე დროებითი კვატ რაიმე ტრენდი ან ბრენდი. ანუ შეგვიძლია ასე შევაფასოთ, რომ ღირებულებები, რომელიც ჰქონდა და გვაქვს საერთო, ეს არის უცვლელი და სწორედ ამიტომ მიდიოდა საუკუნეების მანძილზე საქართველოს ამ გზაზე. და დასრულდა. მოხდებულობრივი გამოკავშირია, დიახ. მოხდებულობრივი, აი ამას გულს ხვდი, რომ მოხდებულობა ეს არის, რომელიც გადამწყვეტი. ამ ჰარმონიაში გამოიყვეთა ამ ანტიკური რაციოს და ქრისტიანული მოძღვრების. ამა განაპირობა ხასიათი კულტურის. დიახ. ფისობრიობა განაპირობა და აი ეს არის ნათესაობა ევროპასთან, სულიერი ნათესაობა, ცივილიზაციური ნათესაობა, კულტურული ნათესაობა. რომელსაც ყოველთვის გრძნობდა ქართველი და ამიტომ ისწრაფოდა. განსალუ კულტურულ ქართველს გულისხმობ, რა თქმა უნდა. კი ბატონ. ამიტომ ისწრაფოდა ევროპისკენ. კი ბატონ. ბატონ დავით. გუშინდელი დღიდან დაიწყო ახალი ათვლა, შესაბამისად იწყება ახალი პოლიტიკური პროცესიც, ახალი ეტაპი პოლიტიკურ პროცესში, უფრო სწორედ, თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ, რას ველოდებით, რა იქნება გადამწყვეტი საქართველოსთვის, რომ ამ გზაზე სწორად ვიაროთ და არ გადაუხვიოთ იმ ღირებულებებს, რომლისკენაც მივდივართ საუკუნეების მანძილზე. და ნუ ძალიან უმნიშვნელოვანესი მოვლენ უმნიშვნელოვანეს მოვლენასთან გვაქვს საქმე. ეხლა მთავარი ეიფორიაში არ შევიდეს ჩვენი საზოგადოება როგორც ხშირად გვემართება ხოლმე და არ ჩავთვალოთ. აი ამაზეც მინდა ვისაუბროთ რა შეიძლება იყოს დამაზიანებელი ამ პროცესის. აი ყველაფერი ავწონოთ რა არის დადებითი და რა შეიძლება იყოს დამაზიანებელი. ჩვენ ხელისუფლებას იმიტომ ვირჩევთ, რომ ჩვენ ვიზე იმოთ და იმან ატომ დასვანოთ. კი ბატონო. დამიქმია ხელისუფლების როლსაც ევალება, რომ ყოველი აფთი აქ არის სიზუსტით ატონოს და დატონოს. ეს ხუმრობით რა თქმა უნდა ქართულ საზოგადოებასაც ყოველთვის ისევე ევალება, როგორც ხელისუფლებას, რომ სწორი ორიენტაცია დაიკავოს, სწორი მიმართულებით იაროს, საფრთხეები გაზომოს. და ამით ეხმარება ეს ხელისუფლებას. ჯანსაღი კრიტიკა, ყველაზე ჯანსაღი ოპონირება, ყველაზე დიდი ხელშეწყობა, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ ეს ჯანსაღი ოპონირება არ ჩანს ხოლმე, მაგრამ როდესაც პარტიები ვერ ახერხებენ, პოლიტიკური სპექტრი ვერ ახერხებს ჯანსაღ ოპონირებას, მაშინ უკვე საზოგადოებას უნდა ჩაერთოს ოპონირების გაწევა და ამით ეხმარება თავის ქვეყანას განვითარების გზაზე. ეხლა რაც თავარია, ხო, რა თქმა უნდა, საფრთხეები არსებობს ჩვენს თვალწინ. ხდება ის, რომ ჩვენი სამეზობლო მაინდამაინც ხო საერთაშორისო ნორმების დაცვით დიდად არ გამოირჩევა. დიახ. ამიტომ ეს გასათვალისწინებელია. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, ხვალიდან ზეგიდან დღეს გიცეთ თავს უფლება, რომ საზეიმო განწყობილება გადავარჩინოთ და ხვალიდან ზეგიდან რა თქმა უნდა დაიწყება ისო ყოველდღიური შრომა, გაგრძელდება. და ეს ჩვენი რეგიონის გეოპოლიტიკა, საფრთხე, პოზიტივი, ნეგატივი, ყველაფერი ასაწონია, რა შეუძლია მოგცეს დასავლეთ, გადამეტებული იმედი რო არ უნდა ილუზიებში არ შევიდეთ, იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს ახლა რომ ჩვენ მთელ დასავლეთში მარტო ჩვენთვის იზრდება. ხო, აი ეს მინდა ვთქვათ, მიუხედავად რომ დღეს საზეიმო განწყობაში ვართ, რეალური შედეგი რომ მართლაც ეიფორიაში არ დაურჩეთ დიდხანს, ეს მართლაც არის ისტორიული გამარჯვება. უკრაინა რუსეთის ომს და ძალიან ბევრი დასკვნის გაკეთება შეიძლება, როგორი დახმარება, ძალიან კიცე დახმარება შეუძლია დასავლეთს, სადგადი ზღვარი ამ დახმარებების, ეს ყველაფერი ასაწონია და თვალწინ არის ყველა სურათი, თვალწინ ჩვენს თვალწინ ხდება, დასკვნების გაკეთება შეიძლება,
საფრთხების გათვალისწინება შეიძლება, საფრთხების არიდება შეიძლება. დიახ. ეროვნული ინტერესების უმაღლეს საფეხურზე დაყენება შეიძლება, რაც მოახერხა ჩვენმა ხელისუფლებამ. კი ბატონო. ძალიან მახარებს ის რომ აი, როდესაც ვიკიზინებდნენ ტელევიზიით იყო თუ რა ვიცი ეთერიც თუ ბეჭდი მეტიც რომ ეხლა რასაც გვეთქვა. კი ბატონო, მე ჩვენ ევროკავშირისკენ ვისწრაფოდით, მაგრამ არა ნაციონალური ინტერესების ხელყოფის ხარჯზე. კი ბატონო, ამაზეც არ არის. ევროკავშირთან გვინდოდა თანამშრომლობა და არა ზეციურ ევროკავშირში მოხვედრა ჩვენი ახალგაზრდობის. დიახ, რა თქმა უნდა. ამიტომ ეს შეძლოა ხელისუფლებამ, ეს უნდა აღინიშნოს. კი ბატონო. ეკლესიური კომპლექსის გარეშე შემიძლია აღინიშნოს ჩვენი ხელისუფლების დადებითი მხარე, იმიტომ რაც ასე ვთქვათ, რაღაცა ასპარეზზე გამოვედი და სიტყვა ისმოდა სხვასთან ერთად ჩემიც, მე მგონი ყველა ხელისუფლებასთან მაქვს კონფლიქტი გადატანილი და ამიტომ არა მაქვს კომპლექსი რომ ვინმე რამეში მაამებლობაში ჩამომართნოს რამეს. კი ბატონო, და ამაზეც არაერთხელ ითქვა რომ ეს ყველაფერი მოხერხდა ისე რომ როგორც ვიკიჟინებდნენ ცალფეგზე დამდგარი არ მიჩემსულვართო. დიახ, კი ბატონო. აი, ომში არ ჩავერთეთ, რომელსაც აშკარად ითხოვდნენ ჩვენგან. არ ჩავერთეთ, ავარიდეთ ამ ქვეყანას ომი. დიახ. შვიდობა შევინარჩუნეთ, განვითარების გზა დავსახეთ და ეს შვიდობა განვითარებისთვის გამოვიყენეთ. კი ბატონო, და სტატუსი მაინც მივიღეთ. სტატუსი მოიპოვეთ. მიუხედავად იმისა, რომ შარშან მიიღეს აბსოლუტურად უსამართლო გადაწყვეტილება საქართველოსთან მიმართებაში და სხვათა შორის ხო, ნუ ეხლა მიიღეს სამართლიანი გადაწყვეტილება, ალტერნატივა არ ქონდა ამ გადაწყვეტილებას და კარგია რომ ეს გადაწყვეტილება მიიღეს და ეს ყველაფერი მოხდა ისე რომ როგორც თქვენ ძანეთ არ დაზიანებულა ეროვნული ინტერესები, მიუხედავად იმისა რომ არაერთი ხელობის მოწმე ვიყავით გულისხმობ საზოგადოებას პოლიტიკური პროცესების გათვალისწინებით ის რაც ხდებოდა ამ ერთი წლის განმავლობაში. იცით რა არის, მე ესე აგვიქვა ზუსტად ამიტომ იყო უსამართლო გადაწყვეტილება რომ ეთყობა არ გამოვიყურებოდით ისე მართლაცი არ ელოდნენ ჩვენგან ნაციონალური ინტერესების უმაღლეს საფეხურზე დაყენებას. არ არის მნიშვნელოვანი ამაზე, უმნიშვნელოვანესი პრეცედენტი შედგა როცა ჩვენი პოლიტიკური მასშტაბის ქვეყანა შეუძლია თავისი ნაციონალური ინტერესების უმაღლეს წერტილზე აყვანა. ძალიან დიდი პრეცედენტია ეს სხვათათვის და საერთოდ მოვლენა არის ძალიან მნიშვნელოვანი. როცა ქვეყანა ზოგად პოლიტიკურ კონექტურაში კი არ ჯდება თალიფეხით, არამედ ითვალისწინებს თავის ნაციონალურ ინტერესებს და აღანებს უმაღლეს საფეხურზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტია. არ მოგწეს, იმიტომ რომ არ ელოდნენ ჩვენგან ამას. და როცა უკვე გამოვლინდა რომ გაეყილათ როცა თქვა უკვე პრემიერ-მინისტრმა რომ ან იქნება გადაწყვეტილება რუსეთის სასარგებლოდ, ან იქნება გადაწყვეტილება სამართლიანი. ამან განაპირობა, აი ამ პრეცედენტმა განაპირობა, სწორედ ამ ნაციონალური ინტერესების გამოკვეთამ განაპირობა რომ მიიღეს გადაწყვეტილება რომელსაც იმსახურებდა საქართველო. კი ბატონო. და აღარ შეხედეს ისე რომ ჩვენ რაც უნდა გადაწყვეტილება მივიღოთ ესენი მაინც საფეხზე იდგებენ. აი ეს რომ დაინახეს, ამიტომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ძალიან კარგი. ბატონო დავით, 2024-ში გაისათ საარჩევნო წელია. რა იქნება განსაკუთრებული მნიშვნელობის, რა იქნება გასათვალისწინებელი? რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება რომელიც გუშინ იქნა მიღებული სერიოზული ხარდამჭერი ფაქტორი იქნება მართველი ძალისთვის და ნუ ახლა უნდა ვაღიაროთ მათ ეს დაიმსახურეს სრულიად დამსახურებულად, მგრამ ამას თავის საფრთხეებიც აქვს ბუნებრივია. რა უნდა გაკეთდეს ისე რომ საფრთხეების აცილება მოხერხდეს მაქსიმალურად და რა პროცესებამდე შეიძლება მივიდეთ გაისათ? მე ესეთი დეტალური პროგნოზი ამბიცი არა მაქვს პოლიტიკური სამ ეს ზუსტად დავსახე. არა, მესმის, მე მაინტერესებს საზოგადოების მოლოდინი რა არის და თქვენ ფასაჩინო წარმომადგენელი ბრძანდებით. დიახ. აქცენტი კამერტონი არის სწორად შერჩეული. ნაციონალური ინტერესების დასის ფონზე ხდება ყველა ჩვენი მიმართულებით განვითარება. ეს არის ერთადერთი სწორი მიმართულება ჩემი საზრით. რა თქმა უნდა, ამ გზაზე შეცდომებიც იქნება, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ, როგორც ყოველთვის, საბედისწერო შეცდომა არ დაუსვათ არცა. იმიტომ რომ ჩვენ მიჩვეულებართ რიტუალურ გამარჯვებებს და არა ნამდვილ გამარჯვებებს. აი დღეს
ეს მართლა გამარჯვება. მაგრამ ვირტუალურ გამარჯვებებით მოვდივართ სულ, რომ თავად ის კი არ არის ჩვენთვის რომ გავიმარჯოთ. თავი არის რომ ხალხს დავაჯეროთ რომ გავიმარჯოთ. აი ამ რიტუალურ გამარჯვებებში ვიყავით სულ. რუსთაველის გამზირზე 10,000-ჯერ დაგვიმარცხებია რუსეთი. ოღონდ რუსთაველის გამზირზე. ოღონდ ეს გვიჯდებოდა მერე აფხაზეთის, ცხინვალის, სოხუმის და კოდორის და ჩვენი მიწაწყლის დაკარგვის ფასად. მაგრამ ვიმარჯვებდით რუსთაველზე და სინამდვილეში ვკარგავდით მიწაწყალს. აი ეს იყო რიტუალური გამარჯვებები. რუსთაველის მაკედონელები გაჩნდნენ, რუსთაველის ნაპოლეონები გაჩნდნენ, რომლებიც კრემლს წამდაუწუნამარცხებდნენ რუსთაველზე და ბოლოს წესიერი ახალგაზრდობა ეწირებოდა, სიცოცხლეს ტირავდა იმ ფრონტზე. ეს ფიგურები აქაური პათეტიკაში რჩებოდნენ, რომ დაამარცხეს იმპერიები. აი ეს იყო რიტუალური ნაწილი და მე მგონი ეს რიტუალური ნაწილიდან გამოვედით პროვინციალიზმის ჭაობიდან, მე მგონი ამოვდივართ და ცივილურ ურთიერთობებზე გადავედით, სადაც ჩვენი სახელმწიფოებრივი ღირსებაც უსაფრთხოდ უნდა ვიგულოთ და ყველა დანარჩენი საფრთხეს გავითვალისწინოთ სიბრძნით. კი ბატონო. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე მქონდა ამის მოლოდინი და გულდასაწყვეტია, რომ სტუდიაში ვერ მობძანდით, თუმცა ისეთი მიზეზი დაასახელეთ სტუდიაში არ მოსვლეს. ხო, იმდანაც არაჩვეულებრივი, რომ მისაღები მოკლედ აუცილებლად მინდა უკვე წინასწარ დაგპატიჟოთ შემდეგ გადაცემებში, რომ ვისაუბროთ. დიდი მადლობა გადაცემაში თურობისათვის და კიდევ ერთხელ გულოცავ ყველას. მადლობა თქვენ. ნახვამდის. რადიო იმედის ეთერშია კვირის ინტერვიუ. ხატია მოისწრაფიშვილთან ერთად.